ვსაუბრობთ ეკონომიკურ საკითხებზე, საქსტატის წინასწარი შეფასებით მაისში საქართველოს ეკონომიკა 13.5%-ით შემცირდა. მათივე ინფორმაციით იანვარ-მაისის საშუალო რეალური ზრდა გამოვიდა -5.4%. საქსტატის ინფორმაციით 2020 წლის მაისში განსაკუთრებით აღსანიშნავია შემცირება მშენებლობის, ვაჭრობის, ტრანსპორტის, სასტუმროების და რესტორნების, უძრავი ქონების ოპერაციების, ასევე ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორში. ექსპორტის მაჩვენებელი დაახლოებით 30%-ით შემცირდა, 35%-ითაა შემცირებული იმპორტის მაჩვენებელი. მაისში ქვეყანაში 3200-მდე ახალი საწარმო დარეგისტრირდა, რაც დაახლოებით 30%-ით ჩამორჩება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს, განაცხადა საქსტატის დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. ჩვენი სტუმრები იქნებიან გიგა ბედინეიშვილი, ფინანსისტი, გიგმა მიქაუტაძე, ეკონომისტი, ლელოს საქართველოსთვის წარმომადგენელი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ალბათ მაშინ როცა ეკონომიკა გაჩერებული იყო, ეს ციფრები გასაგებია. დღევანდელი გადასახედიდან მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, როცა ჩავკეტეთ, ანუ ეს ეკონომიკური ზარალი ღირდა იმად, რომ ჩვენ გვაქვს ახლა რეგიონში საუკეთესო სიტუაცია, თუ არა, როგორ თქვით? რაღაც შეზღუდვებს რომ ვერ ავწდებოდით, ფაქტია. მეცაც ვიტყვი, რომ ალბათ ადრეულ ეტაპზე რაღაც ფრენების ჩაკეტვა ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ მე მგონი რომ რაღაცა შეზღუდვების შემოტანამდე ანალიზი უნდა გაკეთებული იყო, რომ რა არის აუცილებლად ჩასაკეტი და ყველაფერი ჩავკეტოთ და მოდი მე რაღაც ცოტნელა გავხსნათ, აი ეს მიდგომა შეიძლება არ ყოფილიყო ბოლომდე სწორი, ანუ უნდა გვეფიქრა ყოველთვის იმაზე, რომ შეზღუდვები აუცილებელია, რა თქმა უნდა, ეპიდემიური სიტუაციის მართვა ჭირდება, მაგრამ ეკონომიკის დეპრიორიტიზაცია, რომელიც ჩემის აზრით მოხდა, რაღაც თვალსაზრისით გასაგებიც იყო იმ დროს, ხალხი მხოლოდ ამაზე ლაპარაკობდა, მაგრამ ამისთვის უნდა შეგვეხედა, მე მგონი, როგორც სასწორის ორი პინა და რაღაცნაირად ოპტიმიზაციის ცდილობა უნდა ყოფილიყო უფრო მეტი ბალანსი. მე მგონი ხო, და ეს მარტო საქართველოში არ იყო ეს შესწორება დაშვებული, მე მგონი, რომ ბევრ ქვეყანაში აი დებატის მეორე მხარე, რომ ეკონომიკას რა მოსდის და სინამდვილეში ეკონომიკა როცა ესეთ მძიმე მდგომარეობაში ესეც სიკვდილიანობას იწვევს, შეიძლება უფრო გრძელ ვადაში, მაგრამ როცა დიდი რეცესიებია და უმუშევრობა სწრაფად იზრდება, პირდაპირ სიკვდილიანობაში გამოიხატება ხოლმე კიდევ. გასაგებია, გიგა, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ამდენად თქვათ იყო ადეკვატური ღონისძიებები, აი ამ მინუსების გათვალისწინებით რაც გვაქვს. ჩვენ მხარი დაუჭირეთ მთავრობას თავიდან ისეთი კაც ზომებში, ვინაიდან ფიქრობდით, რომ ეს ჯანდაცვა და ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვა ეს იყო ნომერ პირველი პრიორიტეტი, მაგრამ იმ დათქმით, რომ სახელმწიფო სწრაფად მოახდენდა აი ამ ეპიდემიის მართვას, ასე ვთქვათ, და შემდეგ სწრაფადვე შეძლებდა ეკონომიკის გახსნას და შუალედში დაეხმარებოდა ბიზნესაც და იმ ადამიანებს, ვინც დაკარგა სამუშაო ადგილები, ხო? მაგრამ რეალურად არც ეს მეორე ნაწილი არ მოხდა, ვაღიაროთ, რომ მთავრობამ გარკვეულწილად ჭკუა იხმარა და დაუჯერა ექიმებს, მაგრამ მას წარმოდგენა არ ჰქონდა და დღემდე არ აქვს თუ როგორ გაუმკლავდეს იმ ეკონომიკურ შედეგებს, რომელსაც ჩვენ ეხლა ვიმკით და კიდევ მოვიმკით შემდეგ თვეებშიც, მათ შორის გეტყვით, რომ სოციალური დახმარებები, რომელსაც ისინი დაპირდნენ, ხალხს დღემდე არ მიუღია დიდ ნაწილს და მე პირადად წერეთ ჩემს Facebook გვერდზე და რჩევასაც მთხოვენ და დახმარებასაც, რომ ზოგმა ისიც ვერ გაიგო, საერთოდ ეკუთვნის თუ არა. აღარაფერს ბიზნესზე, მაგალითად საკრედიტო საგარანტიო ფონდი, რომელიც ჩვენი იდეა იყო და აიტაცა მთავრობამ, კი ბატონო, კარგია, მაგრამ დღემდე არ მუშაობს და დღემდე ვერც ერთი კომპანია ვერ სარგებლობს აი ამ სქემით. აი წინა მთავრობის დროს რო იცოდნენ ლენს რო გაჭრიდნენ და იმის უკან არაფერი იყო და ახლობით ასე მოხდა ამ შემთხვევაშიც. ამიტომ ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ ეს კრიზისი იმართება კარგად და ეფექტიანად და ხო, ანუ დღესაც ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როცა ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, არა ჩვენ ქვეყანაში, არამედ სხვა ქვეყნებში ჩვენ ვერ ყავხსნით საზღვრებს, გვაქვს
ჩაკეტილი. აი აქ რას ფიქრობთ? ბატა იმნაძის არგუმენტები მოვისმინეთ, ის ამბობს, რომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ რა მოხდება ამ ქვეყნებში და შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებაც იყოს, რომ ნელ-ნელა შეიძლება მოხდეს ეს. ჯერჯერობით კონკრეტული ვადები ვერ სახელდა. ჩვენ ლელო არ არის მიჩვეული კომენტარების გაკეთებას იმ თემებზე, რომელშიც არ არის ღმად ჩახედული, ამიტომ მე გამიჭირდება იმის თქმა, რა არის დღეს ოპტიმალური გამოსავალი, რამაც ჭირდება კარგი ანალიზი, მათ შორის ბევრი რიცხვის ცოდნა და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი ვიცი რომ გახარია გვპირდებოდა რომ საქართველოს იქნებოდა პირველი ქვეყანა, რომელიც გახსნიდა საჰაერო მიმოსვლას და ტურისტებისთვის გაიხსნებოდა. მე მგონი ისე მიდის საქმე, რომ ბოლო ქვეყანა ვიქნებით საერთოდ, იმიტომ რომ ევროკავშირმა გაგვიხსნა, ჩვენ არ გვაქვს გახსნილი, ხო? და კიდე ეს პროცესი გაგრძელდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ფრთხილი მოქმედება საჭიროა, მაგრამ ზედმეტი სიფრთხილეც არ იქნება სწორი, იმიტომ რომ თუ არ დავიცავით ბალანსი აი ამ ჯანდაცვასა და ეკონომიკას შორის, ახლა ერთიც გვჭირდება და მეორეც შევთანხმდით და მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ეფექტური მენეჯმენტის პირობებში, მათ შორის სწრაფი ტესტების გამოყენებით, უნდა გავხსნათ საზღვრები და ადამიანებს მივცეთ მინიმუმ ბიზნეს, ტურიზმი მაინც უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ეს უამრავი ადამიანის შემოსავალთან არის დაკავშირებული, ხო? კი ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად სწორია ამ ეტაპზე ისევ არ გახსნას საზღვრებს? მე მგონი რომ მე გაკურებული ვარ სინამდვილეში, რომ თავიდან თქვენს რომ პირველ ივლისს ეს ყველაფერი გაიხსნებოდა და ეხლა ვამბობთ, რომ 1 აგვისტოს გაიხსნება, იმის გათვალისწინებთ, რომ ევროპა მზად არის, რომ გაგვიხსნას ფრენები. ვერ ხსნია ამას, იმიტომ რომ ახალი დაინფიცირებულების რაოდენობა არ არის ბევრი, აშკარად გადაწყვეტილობა არა გვაქვს ჯანდაცვის სისტემაში. საქართველოს ობიექტურად უკეთეს პირობებში იყო, სასტარტო პირობებშიც ბევრი თვალსაზრისით, იმიტომ რომ არ ქონდა პირდაპირ საზღვარი ირანთან თუ იტალიასთან ძალიან ინტენსიური კავშირები არ ქონდა, ასე რომ ობიექტურად კარგი სასტარტო პოზიცია იყო, ამიტომ შეგვეძლო ჩემის აზრით უფრო ნაკლები შეზღუდვებით გაგვევლო ეს ეტაპი და ამხელაზიანი არ მიგვეყენებია ეკონომიკისთვის და დღესაც მე მგონი გადაზღვევა ცოტა ზედმეტი მოგვდის და გვავიწყდება, რომ აგერ უკვე 2 თვეა ორთან რიგიანი ვარდნა გვაქვს ეკონომიკაში და ეს სინამდვილეში ასევე გადაითარგმნება მკვეთრად გაზრდილ უმუშევრობაში, მკვეთრად გაზრდილ სიღარიბეში და სინამდვილეში გაზრდილ სიკვდილიანობაში. ხო, აი ეს საინტერესოა ეს -13% რას ნიშნავს ჩვეულებრივ ენაზე რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებლებს. მე მგონი გასაგებია ნიშნავს მეტ ღარიბ ადამიანს. ხო, საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს რომ ჩვენ მაგალითად -5% არის ეს იანვრიდან მაისამდე, ხო? საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს რომ ჩვენ ხო, ჩვენ რამდენიმე წელი შეიძლება დაგვჭირდეს, ვიდრე კორონამდე პერიოდს დაუბრუნდებით. იცით რა, ახლა ამ თავრობის პირობებში რამდენიმე წელი შეიძლება არ გვეყოს, იმიტომ რომ გახარია ხშირად ტრაბახობს, ახლა პარლამენტში თუ მოусმინეთ, უამრავი ტყუილი თქვა, მაგრამ ერთ-ერთი ტყუილი ის იყო, რომ თურმე 2019 წელი კარგად დავასრულეთ და 2020 კარგად დავიწყეთ და რომელ რიცხვებზე დაყრდნობით ძალიან მიკვირს. იმიტომ რომ 2019-ში, მხოლოდ 2019-ში დაიკარგა 10800 სამუშაო ადგილი კერძო სექტორში. ეს არის ძალიან დიდი რიცხვი, იმიტომ რომ ჩვენ პირიქით წელიწადში გვჭირდება 50,000 სამუშაო ადგილი. რამდენი შეიქმნა და რამდენი დაიკარგა? მინუს, ანუ ბალანსი არის მინუს. საქსტატის მონაცემები არაფერს არ ვიგონებ. ფაქტ-ჩეკმა ჩემი ფრაზა შეამოწმა და არის 100% სიმართლე, ასე რომ ფაქტ-ჩეკს მაინც ენდეთ მე თუ არ მენდობთ. ამიტომ აი ამ მონაცემებით, ესე იგი, დასაქმება შემცირდა კერძო სექტორში ხასუსვამ კორონამდე 2019 წელს. მან ხო არაფერი პრობლემა არ იყო, მან ხო არავინ არ უშლიდა ხელს. ამის მიზეზი რა იყო? ამის მიზეზი არის ის, რომ მთელი 7 წელი, ანუ მანამდე იყო არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა, კაპიკი აღარ იდება ქვეყანაში, კატასტროფულად არის შემცირებული ინვესტიციები და ეს მთავრობა ეხა კორონას კრიზისიდან გამოიყვანს ქვეყანას და რამდენიმე წელში აბსურდია, ზღაპარია. ასევე ნახეთ 2019 წლის სოფლის მეურნეობის შედეგები. 2 მილიარდია შეგახსენებთ დახარჯული ამ სექტორში. ყველა მიმართულებით უკანსვლა არის. არა თუ ერთ ადგილზე ვართ გაჩერებული. აი ნებისმიერი სექტორი, ქვესექტორი აიღეთ, ესეც არის და საქსტატის მონაცემები, არის უკანსვლა.
უკანსვა, ანუ წინა წლებში უფრო მეტი იყო. ხო, მაგალითად, ნაკლები დამუშავებული მიწა, ნაკლები პირუტყვი, ნაკლები, ხო, ამაში იზომება საბოლოო ჯამში სოფლის მეურნეობა, ხო? მაშინ რაში დავხარჯეთ ეს 2 მილიონი? რატომ წაიღეს ჩვენი ჯიბიდან და სად წაიღეს საერთოდ? რომ თავიანთ კომპანიებს მოახმარონ, მე რომ ისევ საარჩევნო ყულაბაში აღმოჩნდეს ეს ფული თუ რასთან აქვს საქმე? ვინ აგებს ამაზე პასუხს საერთოდ, ხო? შესაბამისად, ამ მთავრობამ ამოწურა ყველანაირი რესურსი, რომ ქვეყანა წაიყვანოს წინ და ჩვენ რო გვინდა კორონა კრიზისიდან გამოსვლა, ამას ჭირდება უცხოური ინვესტიციები. თუ 2019-ში, 2018-ში არავინ ჩადო ფული და მართლა ერთი პანამელი ბიზნესმენი ყავდა, მარტო როგორც მამუკამბოს ხოლმე ხაზარაძე, 2020-ში, 21-ში და 22-ში და თუნდაც 20-ში მით უმეტეს ვინ ჩადებს ფულს საქართველოში? აბსურდია. ხო, მაგრამ შეიძლება პირიქით იმის გამო რომ კორონას შემთხვევაში კარგი სიტუაცია გვაქვს, გახდეს საინტერესო. რა გვაქვს კარგი სიტუაცია მე რა. ანუ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით კარგი. არა, კარგი სიტუაცია, ნიშნავს კარგი კომფორტული ბიზნეს გარემო და ეს გვაქვს კი არა ყოველდღე უარესდება და ამის მიზეზებზე ჩვენ გვისაუბრია არაერთხელ და არავინ საქართველოში ფულის კეთების არავის აღარ აქვს ფულის კეთების სურვილი და ინტერესი, იმიტომ რომ ეს გახდა ერთი კაცის უკანა ეზო თუ რა ვიცი მრავალი ეპითეტი შეგვიძლია მოვიყვანოთ და დამერწმუნოთ ასე სახელმწიფო არ შენდება, ეს მხოლოდ არის 90-იან წლების რუსეთის სტილი, მაგრამ უბედურება რა არის იცით რომ ამაცინათ იგივე მამუკამ თქვა კარგად და მართლა ეს სწორი მიგნება რომ ამხელა ბიზნესმენი კაცად ითვლება ივანიშვილი, ხო, თავის ფულის ზომით თუ შევხედავთ და ერთი ინვესტორი როგორ ვერ ჩამოიყვანა. აი ერთი მეგობარი არავინ ყავს თავისი ძველებიდან თუ ახლებიდან, რომ აი მოდი ჩამოდი რაღაც საწარმო გააკეთე. არა, იმიტომ რომ მას არავინ არ ენდობა. მათ როგორ ჩანს იციან, როგორ აქვს მას ფული ნაშოვი და საქართველოს და ბინგანიშვილის მეგობარი ბიზნესმენი თუ ეყოლება რუსეთში ეყოლება. ხო და კი ბატონო ჩამოვიდა, არავინ არ ეწინააღმდეგება რუსი ბიზნესმენი ჩამოს. ნეტა ვინმე ჩადოს ფული საქართველოში და ჩვენ იმის ფუფუნება არ გვაქვს ვარჩიოთ ეხა ეს რუსია თუ ჰონკონგელი თუ ამერიკელი რა. ამიტომ მეგობრებო, თუ შემოდგომაზე ხელისუფლება არ შეიცვალა, 2021 წელი არ იქნება იმაზე არაფრით კარგი, ვიდრე აგვაქვს 2020 წელი. კი ბატონო, აი ეს კრიზისი, რომელიც მივიღეთ, გასაგებია, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ კორონამდეც ასეთი პრობლემები იყო, მაგრამ დღეს ალბათ მოახერხებს ხელისუფლება ხალხი დაარწმუნოს, რომ ეს ყველაფერი მაინც კორონას ბრალია. შეიძლება ექსპერტები ვერ მოატყუოს, მაგრამ მოსახლეობის თვალში მაინც ეს ყველაფერი შეიძლება დააბრალოს. კორონა ყველაფერს ჩამოწევს. 7 წელი რა იყო თუ დაგვაიწყდა ლარი სად იყო კორონამდე თუ რა ხალხი სულელი ხო არ არის შეიძლება ქართულად ანუ ვერ მოახერხებს რომ კრიზისი კორონას დაბრალდეს. როგორ უნდა დააბრალოს? ერთი კარგი ეკონომიკური წელი არ ქონია იმ 7 წლის განმავლობაში რაც კორონამდე იყო და როგორც გია სწორედ ამაზე ხა სულელები უნდა ვიყოთ რომ დავიჯეროთ რომ ეს მთავრობა რომელიც 7 წელი ეკონომიკა წინ ვერ წაწია და ლარი გაანახევრა ღირებულებაში ეს მთავრობა კრიზისის შემთხვევაში უცებ რაღაცა ჯადოქრობას ჩაატარებს და ეკონომიკას წინ წაიყვანს. რა თქმა უნდა შესაძლებელია. პრობლემა ისე ვეთანხმები გიგას რომ უპირველეს ყოვლისა არის იმ მოდელში რომელსაც ივანიშვილი გვთავაზობს. ივანიშვილს განა არ უნდა რომ ეკონომიკა კარგად მუშაობდეს საქართველოში. დარწმუნებული რომ უნდა, მაგრამ კიციც უნდა და კიცმაც უნდა. თან უნდა რომ თან დომინანტი თვითონ იყოს, სასამართლო არ გვივარგოდეს. ეკონომიკურ ზრდა არ ქონდეს, ლარი გაცამტვერდეს და თან უნდა რომ ეკონომიკა წინ წავიდეს. ესე არ გამოდის. ამ მოდელის ლოგიკური შედეგი ყოველთვის იქნება რაღაცა ან კორონა 15%-იან კლებას დაგვიდებს, ან და რაღაც 4%-იანის დაგვექნება და მე ეკონომიკის მინისტრი გამოდის გვეტყვის რომ ეკონომიკური ბუმი გვაქვს. რეგიონში ანუ ეს მოლოდინები ჯერისე ტყუილა, მაგრამ მოლოდინები იმდენად ჩამოვწიეთ და პრინციპში თუ ერთი წინადებით შეგვიძლია შევაჯამოთ ქართული ოცნების მოღვაწეობა არის მოლოდინების დაწევა. სულ მაგას გვეუბნებიან ხო რომ არაფერი არ ვართ ეს ქართველები. გვეუბნებიან რომ აქ ვერაფერს ვერ იშოვით, წადით სადღაც ახალგაზრდები იქ იმუშავეთ. 4%-იანი ზრდა თურმე უნდა ვიზეიმოთ, ხო? ანუ მოდიეთ გვაჩმორებენ, გვეუბნებიან რომ არაფრის გამკეთებელი ჩვენ არა ვართ, რაც ვართ, ეს არის მადლობა თქვით იმისთვის, რომ 4%-იანი ზრდა გვაქვს. აქვე ჩვენს მაყურებლებს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარი კიდევ ერთი ეკონომისტი უნდა ყოფილიყო, გოგიტა ცუცქირიძე, რომელმაც რატომღაც გადაგვაგდო და გადაცემაში აღარ მიიღო მონაწილეობა, რატომ არ ვიცი, ჯერჯერობით.
არა და თანამშრომლობს ხოლმე ჩვენთან. მოვისმენთ განსხვავებულ მოსაზრებაზეც ამ თემაზე, თუმცა სამწუხაროდ ის არ არის დღეს ჩვენთან. მოვუკითხავ ბატონ გოგიტას და ვურჩევ რომ ცოტა ობიექტურობა. კი ბატონო, ხო, საინტერესო იქნებოდა მისი მოსაზრებები. მე მაინტერესებს აი ამ პირობებში, როცა ჩვენ ახლა ჯერჯერობით ტურიზმის აღდგენაზე ვერ ვსაუბრობთ, საზღვრების გახსნაზე ვერ ვსაუბრობთ, როდის გავხსნით და რომც გავხსნათ ალბათ ტურიზმი იმნიშნულზე დიდი ხანი ვერ დაბრუნდება. რის ხარჯზე უნდა ამოვქაჩოთ აი ეს ვარდნა, რაც გვაქვს თქვენი აზრით? ცით რა არის, სწორია, ტურიზმი ალბათ გაისამდე რთული იქნება ტურიზმის აღდგენა. პირველ რიგში ეგან თქვენ საუბრობდით იმაზე, რომ როგორ შეძლებს თუ არა ხელისუფლება დაარწმუნოს ხალხი, რომ აი ეფექტურად მართა კრიზისი. მე ერთ რიცხვს ვიტყვი. წელს საქართველოს მთავრობის ვალი გახდება 27 მილიარდი ლარი. ეს არის ზუსტად 3-ჯერ მეტი, ვიდრე ეს იყო 2013 წლის დასაწყისში. 3-ჯერ გაიზარდა მთავრობის ვალი. ეხლა მე ვსვამ კითხვას, უსვამ მოსახლეობას. გაიზარდა თუ არა 3-ჯერ მათი ცხოვრების დონე? ან 2-ჯერ გაიზარდა თუ არა? 1.5-ჯერ გაიზარდა თუ არა? მაშინ რა გამოდის, რომ მთავრობა იღებს ვალებს, ისე რომ ჩვენი ცხოვრების დონე არ იზრდება. ეს არის ვალის მთავრობა, რომელიც ეფექტური აღმოჩნდა მხოლოდ ერთ რამეში, აიღოს ვალი. რომელსაც ჩვენ გვაკისრებს კიდე. ხო, ეს ოღონდ ვისი ვალია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი გადასახდელია. მოდი მოსახლეობას კიდევ ერთხელ აუხსნათ, ხო? ეს არის მთავრობის ვალი, რომელიც ოცნება როცა წავა, იქნება ჩვენი გადასახდელი და ისედაც ბიუჯეტში სადღაც 1 მილიარდი დაახლოებით წინა წლების ვალების მომსახურების თანხა გვაქვს და შემდეგ წლებში კიდევ უფრო გაიზრდება. ეს ის ფულია, რომელიც ანუ ვალის აღებაში არაფერია კატასტროფული, თუ ეს ხმარდება ეკონომიკურ ზრდას, მაგრამ ჩვენ ბოლო წლებში მივეჩვიეთ ისეთი ვალის აღებას, რომელიც ხმარდება სოციალურ პროექტებს. ეს რას ნიშნავს? რომ მთავრობა პენსიას უმატებს არა გაზრდილი ბიუჯეტის ხარჯზე ეკონომიკური ზრდის შედეგად, არამედ ვალის შედეგად. აი ეს არის ქართული ოცნების მმართველობის სტილი. ეხლა ამიტომ ჩვენ მას დავარქვით ვალის მთავრობა, ქართული ოცნების მთავრობას. ეხლა რაც შეეხება შემდეგ წლებს, შეიძლება ვიღაცის ბანალური იყოს, მაგრამ ვერაფერს ვერ მოახერხებთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების გარეშე. ეს აქამდეც ძირეული ფაქტორი იყო ჩვენი ეკონომიკური ზრდის და ეხლა მით უმეტეს გახდა. ჩვენ ვიყავით პირველი, ვინც თქვით, რომ ხალხო, მოდი კრიზისს შევხედოთ როგორც შესაძლებლობას და ეგებდა ანუ ინვესტორები რის ხარჯზე უნდა მოვიზიდოთ. აი გეტყვით, ეგებ, ოღონ ესეც არ არის გარანტირებული და მარტივი ამოცანა, რომ დავარწმუნოთ კომპანიები, რომლებსაც დაინახეს, რომ დივერსიფიცირება საჭირო, ანუ არ შეიძლება ერთ ქვეყანაში კონდეს მთელი შენი წარმოება, ან იქიდან იღებდე ყველაფერს და ასე შემდეგ და დივერსიფიცირება საჭირო და მაგალითად ჩინეთიდან ბევრმა დაიწყო ფიქრი იმაზე, რომ მოდი სხვაგან ხო არ გადავიტანო ნაწილი ჩემი წარმოებისა. ჩვენი მთელი კონცეფცია ხო ჩვენი ქვეყნის და ეკონომიკური განვითარების პარადიგმა ხო ამას ეფუძნება, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა უამრავ ქვეყანასა და მოდი ეს გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავარწმუნოთ ბიზნესმენები, რომ აქ ააშენონ საწარმოები, აქ გადმოიტანონ თავისი ოფისები და ასე შემდეგ. აი ეხლა გვეძლება შესაძლებლობა, რომ ეს ამაში დავარწმუნოთ, ოღონდ ამისთვის საჭიროა წინაპირობების შექმნა. რა არის ეს წინაპირობები? პირველ რიგში უსწრაფესად არის საჭირო სასამართლოს რეფორმა, თვეებზე მაქვს საუბარი. საჭიროა ინსტიტუტების ეფექტიანობის გაძლიერება. ამასთან დაკავშირებით, როცა ერთხელ Facebook-ზე დავწერე, ოცნების ერთ-ერთმა მომხრემ კომენტარში დამიწერა, ხო ჩინეთში ხო არის დამოუკიდებელი სასამართლო და ამიტომ რატო არ უჭერს მაშინ ის ეკონომიკას? არ არის ეგრე ჩინეთშიც და სინგაპურშიც და ბევრ ქვეყანაში შეიძლება არ არის დემოკრატია. არიციან კარგად და იმიტომ. ჩინეთში ბევრი ინვესტორი მიდის, ქარხნები გადააქვს და ისინი ამბობენ, რომ აი ნახეთ, იქ არ არის დემოკრატია, კომუნისტური რეჟიმია, მაგრამ ამაზე სულაც არ ყოფილა დამოკიდებული ინვესტორების მოზიდვა. მე დემოკრატია ხო არ გიკითხეთ ჩვენ თქვით. რა უნდათ რომ კომუნიზმიც შემოიტანონ თუ რა? არა, ამაზე არ არის დამოკიდებული. დემოკრატია შეიძლება სუსტია, მაგრამ საკუთრების უფლება დაცულია. ეხლა სინგაპურში დემოკრატია შეიძლება არ ყვავის, მაგრამ არავის არ ეშინია იქ ფულის ჩადების და ჩვენთან საკუთრება დაცულია, ვინმეს აქვს გარანტია, რომ მას ხვალ კომპანიას არ წაართმევენ და ვიღაცა რიგითი ჩხარტიშვილი რაღაც სასამართლოს არ ჩააწყობს და არ მოუგებს მას. ეს არის მთავარი და არა ის თუ ეხლა პარლამენტი როგორ კომპლექტდება. ესეც მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ამის არ მინდა ამის დაკრინება, მაგრამ საკუთრების უფლება აღიარებულია, რომ საქართველოში არ არის დაცული და ამას ჩემი სიტყვები კი არა, მაგალითად გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი არსებობს ესეთი. აი აქ ჩვენ 2019 წელს, როცა არაფერი არ გვიშლიდა ხელს, 74 ადგილზე ჩამოვედით, 8 ადგილი დავკარგეთ და სწორედ აი ამ ფაქტორების გამო.
ამიტომ ეს ყველაფერი შესაძლებელია, ოღონდ ასევე საჭიროა სწრაფად ინფრასტრუქტურის აუცილებელი ინფრასტრუქტურის დასრულება. ანუ ნახეთ 8 წელი გავიდა და ზების მშენებლობა არ გაჩერებულა როგორც ვიცი. 8 წელი გავიდა და ეს პროცესი 2005-ში თუ 2006-ში დაიწყო და ესე ბათუმამდე ავტობანი ვერ მივიყვანეთ ხალხო. ეხლა არ მინდა რაღაც ისე გამომივიდეს, მაგრამ ორივე ხელისუფლების რაღაცა ალბათ ბრალია ამაში, მაგრამ თუმცა პირველმა ხელისუფლებამ ის მაინც ნახევარი მაინც ააშენა და მეორე ხელისუფლების აშენებული, ანუ რაც ააშენეს, ისიც აღმოჩნდა, რომ კორუფცია აღმოჩნდა, იქ ვიღაცამ ფული მოიპარა, ქობულეთის შემოვლითი გზა ნახევრად არის აშენებული, ქუთაისის შემოვლითი გზა ნახევრად არის აშენებული, ანუ ყველაფერი ნახევრად გაკეთებული. ეხლა თითქოს რაღაცები დააჩქარეს, ვიყოთ როგორც იქნა ვიყოთი დააჩქარეს. ვიყოთი თუ გააკეთეს საშვილიშვილო პროექტი იქნება. კი ბატონო, მაგრამ ნახეთ რამდენი წელი გავიდა, ესე იგი 15 წელი გადის, რომ 400 კილომეტრი ავტობანი აგვეშენებინა. ანუ ახლა ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ვიყოთ დერეფანი და ვიყოთ კავკასიის რაღაც ლოჯისტიკური ჰაბი და არა, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ თავრობას არ აქვს ხედვა რა უნდა, რა არის მისი კონკურენტული უპირატესობა რეგიონში, იმიტომ რომ მთელი რესურსები უნდა კონცენტრირდეს იქ და რა ხდება, ნახეთ, ხადაში ვაშენებთ გზას. ესე იგი, ჯერ ბათუმამდე და ფოთამდე და ანაკლიამდე არ გვაქვს გზა და რკინიგზა წესიერი. და ესე იგი, რუსეთისკენ მიმავალ გზისთვის ვიღებთ $500 მილიონ დაახლოებით ვალს და აქეთკენ გადაგვაქვს ჩვენი რესურსები. ეს აბსურდია. კი ბატონო, ის გზაც გავაკეთოთ ადრე თუ გვიან, მაგრამ ეს ხო ვიცით, რომ ეკონომიკურად სომხეთის და რუსეთის დამაკავშირებელი გზაა პირველ რიგში და არა საქართველოს უპირველესი სატრანზიტო დერეფანი. ამიტომ, რო შევარჯამოთ, ჩვენი ხედვა არის ის, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ახალი პირობები შევქმნათ ინვესტორებისთვის და ლელო წარადგენს სულ მალე იმ ინიციატივებს, რომელიც დაეხმარება საქართველოს ინვესტიციების შემოსვლას და მეორე ბუნებრივია ქვეყნის შიგნით მეწარმეობა უნდა იყოს საჩიელება თავისუფალი და მათ შორის საკრედიტო საგარანტიო ფონდი, 3 მილიარდიანი ფონდი, რომელიც ლელოს ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ამოქმედება, ხელს შეუწყობს ფინანსებზე ხელმისაწვდომობას, რაც ასე დიდი პრობლემაა. ლელოს გეგმები რამდენად მოწონს, მაგრამ გიგმასაც ვკითხავ საბოლოო ჯამში, ეს რასაც გვთავაზობს ლელო, თქვენი აზრით რამდენად არის გამოსავალი და ასევე მითხარით, აი აქედან ამოსვლის რა მთავარი გზა რა არის. ეს გემოვნების ამბავი მე პირადად არ მეჩნია, რომ ინტერვენციონისტული მიდგომები არის ეხლა, რაც დაეხმარება ეკონომიკას, ინტერვენციონისტული მიდგომებია ქართულოცნებასაც ბევრი ქონდა და ვხედავთ აი მაგართიც გიგამაც რომ მოიყვანა, რომ 2 მილიარდი ჩათვლეშილი სოფლის მეურნეობაში და სადა ვართ ხო? ანუ მე მგონი გაცილებით რომ სხვანაირი მიდგომა აქვს საჭირო რომ ვიცოდეთ რომ ჩვენი ქვეყნის პოტენციალი არის ჩვენ ხალხში, ხალხს უნდა მივცეთ საშუალება რომ თავისუფლად იმოქმედოს, უნდა დავწევოთ გადასახადები, უნდა მივცეთ სამართლიანი სასამართლო, უნდა მივცეთ მერიტოკრატიის საშუალება და დანარჩენი თავის ადგილზე თვითონ დადგება დარწმუნებული ვარ. მთავრობამ არაფერი არ უნდა გააკეთოს. რაც შეიძლება ის უნდა გააკეთოს, რაც მთავრობამ უნდა გააკეთოს. ზოგიერთი ფუნქციები ნამდვილად მე მიმაჩნია, რომ მე არ ვამბობ, რომ მთავრობა უნდა გაუქმდეს, ბუნებრივია რომ არსებობს ფუნქციები, რომელიც მთავრობა უნდა გააკეთოს, მაგრამ რაშიც მთავრობა არ ვარგა იმისთვის ფულის წართმევა ხალხისთვის და მე ამის ფლანგვა, ცუდი მიდგომაა. ეხლა თქვენ რაც ბრძანეთ, რომ ვიღაცას თურმე უთქვია, რომ ჩინეთში სასამართლო არ არის და ეკონომიკური ზრდა კარგიაო. Just ჩინეთი რატომ უნდა იყოს ჩვენი ნიმუში? ჩინეთი ერთსულ მოსახლეზე ჩვენში რო დარჩეს, სულ რაღაც ორჯერ უფრო მდიდარია ჩვენთან შედარებით მაშინ, როდესაც ჩვენი თავარი თემა არის გასაღების ბაზარი. ანუ ამაზე საუბარი, ანუ არც ბიზნესის არ შეიძლება, არც დემოკრატია ადარდებდეს, არც თავისუფალი სასამართლო. ჩინეთის და საქართველოს შედარება არის გადასახადები, სისულელი. ანუ საუბარი არის, რომ როგორ შეიძლება შევადაროთ? ჩვენ გვაქვს სხვა ეკონომიკური მოდელი. ჩვენ ვართ პატარა ღია ეკონომიკა. ჩვენი კონკურენტული უპირატესობა შეიძლება იყოს როგორც გიგამ სწორად თქვა, რომ უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად ჩვენ და პოზიციონირდეთ სულ სხვანაირად. ჩინეთს უშუალებელი მოხმარების ბაზარი აქვს თვითონ, სულ სხვა мотивაციით მიდის ვიღაცა ჩინეთში ბიზნესის საკეთებლად და სულ სხვა мотивაციით უნდა ჩამოვიდეს საქართველოში ბიზნესის საკეთებლად და აქ თუ სასამართლო არ დაახვედრეს და აქ თუ არ დაახვედრეს სწორი სიტუაცია იმისთვის რომ ბიზნესი აკეთოს ვინ მოსაკეთებს? მაშინ რა დარჩა რა რატო? რა არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა? ასე რომ ეს შედარება აბსოლუტურად საქმეს ჩაუხედავობას უფრო აჩვენებს.
ხოლო რაც შეეხება გამოსავალი რაკიდან. აი მაგალითად, აი თქვენ რომ იყოთ მთავრობა და გაქვთ კორონას გამო ასეთი შედეგი, კრიზისი, რას აკეთებთ? ну ჯერ ისე ეხლა რთული მდგომარეობა რა თქმა უნდა თავიდანვე უნდა ეფიქრა მთავრობას იმაზე რომ გადასახადები როგორ უნდა დაწეულიყო და როგორ უნდა მიეცა მეტი ეკონომიკური თავისუფლება ქვეყნისთვის, მაგრამ ეხლაც არ არის გვიანი. ეხლა იმის მაგრად რომ ვეცადოთ რომ რაღაც ხელით მართოთ ზოგიერთი სექტორი და რაღაც გადავწყვიტოთ რომ დეველოპერებს მივცეთ ფული თუ რომელიღაც სხვა სექტორს ამის მაგერად ყველაზე კარგი გამოსავალია ისევ და ისევ საგადასახადო ტვირთის დაწევა და ასე სტიმულირება ეკონომიკის და მიცემა ადამიანებისთვის შესაძლებლობის რომ თავისი პოტენციალი ამ რთულ სიტუაციაშიც გამოავლინონ, იმიტომ რომ ამის გარდა სხვა გამოსავალი არ არის. ეს არის რეცეპტი, რომელიც კაცობრიობაში ერთადერთი რეცეპტი, რომელმაც ღირებულება შექმნა და დოლოთი შექმნა ყველა ქვეყანაში. რატო ვიგონებთ ველოსიპედს გაუგებარია. ასე რომ ერთადერთი გამოსავალი ისევ და ისევ არის გადასახადების დაწევა, სამართლიანი სასამართლო და მერიტოკრატიული სიტუაცია. გადასახადების დაწევას გვირდება ლელო. იცით რა, ჩვენ არ მიგვაჩნია რომ ეხლა ეს არის ამ ეტაპზე სერიოზული სტიმულატორი, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ გადასახადები საქართველოს საკმაოდ დაბალია, თუმცა ბუნებრივია შეიძლება გარკვეულ გადასახადებზე ფიქრი კიდე ხომ არ არსებობს სადღაც შემცირების ან გარკვეული შეღავათის დაწესების საშუალება, მაგრამ ეს ჩვენი მთავარი ხაზი არ არის. ჩვენ უფრო ვფიქრობთ, რომ ის, რასაც იღებს დღეს სახელმწიფო, ის უფრო ეფექტიანად იქნეს გამოყენებული, ეს არის ჩვენი მთავარი ხედვა და ასევე მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო საწარმოების რაოდენობა უნდა შემცირდეს და სახელმწიფოს ჩარევა ეკონომიკაში ამ კუთხით უნდა იყოს მიზერული. სხვა შორის მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს დღეს არის ესე იგი 236 სახელმწიფო საწარმო ოფიციალურად და აქედან მე რა 2/3-ზე სახელმწიფოს არც ინფორმაციაც კი არ აქვს. ამას ყველს გეუბნებით ფინანსთა სამინისტროს დასწრებას. აი, რას აკეთებენ, რა ფინანსები აქვს, როგორ, ანუ ფინანსთა სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს 2/3-ზე ინფორმაცია არ აქვს. თვითონ ამბობენ ამას. ესე იგი, ვიზეც აქვს ინფორმაცია, ისინი იმათმა 2013-18 წლებში 3 მილიარდი ლარი ზარალი ნახეს, მათ შორის რკინიგზა. რკინიგზას ბოლო წლებია 1 ლარი დივიდენდი არ მიუწია მთავრობისთვის, სახელმწიფოსთვის, ანუ ჩვენთვის. და ხელფასები და პრემიები მშვენიერი აქვთ. ეხლა ამასთან დაკავშირებით ბატონი ქობულია, გახსოვთ თქვენ ეკონომიკის ყოფილი მინისტრი, გამოვიდა 2 კვირის წინ და თქვა რომ 3 კვირის წინ და თქვა რომ მეო, როცა ვიყავი მინისტრი, დავინახეო რომ ამ სახელმწიფო საწარმოებს რკინიგზას, ელექტროსისტემას და ამ შემდეგ მართავენ მაფიოზები რაღაცა სქემებითო. ეს რას ნიშნავს რომ ამ ფულს ვიღაცები იდებენ ჯიბეში. ეხლა ივანიშვილია ეს თუ მაგის დეიდაშვილი თუ ვიღაცები, ეს მე არ მაინტერესებს. თავარია რომ ჩვენი ფული ვიღაცა სახში მიაქვს. ჩვენ წავედით პროკურატურაში და უთხარით, კაი, ჩვენ რო ვამბობდით, ხო არ გჯეროდათ. ახლა თქვენი მინისტრი ამბობს, რომ ვიცი კონკრეტული სქემების შესახებ. დაიწყეთ გამოძიება. 3 კვირა გავიდა, 0 რეაგირება. ეს რას ნიშნავს? რომ თვითონ პროკურატურა, მთავრობა, პარლამენტი, მართველი ძალა არის ნაწილი აი ამ მაფიოზური სქემისა, როდესაც რეალურად იმის მაგერად რომ ეს საწარმოები ჯერ ერთი გაიყიდოს და უფრო ეფექტიანი გახდეს, კარგი, ამაზე უარზე ვართ, ისე მაინც ამუშაონ, რომ რაღაცა შემოსავალი სახელმწიფომ ნახოს აქედან და იმ ფულით მე გზა ავაშენოთ და ასე შემდეგ, ხო? ესეც არ ხდება. ეხლა ჩვენ ჭიათურაში ვიყავით, ეხლა ჭიათურა არ არის კლასიკური მაგალითი სახელმწიფო საწარმო არ არის, მაგრამ იქაც დიდი როლი აქვს სახელმწიფოს. ესე იგი, კაპიკები რჩებათ იქ მომპოვებლებს, შუაში დგას რაღაც გაუგვეული კომპანიები, რომლის უკანაც როგორც ადგილობრივები ამბობენ, არის მამაცაშვილები და შემდეგ და ეს ფული რჩებათ. აი, ეს არის ელიტური კორუფცია, რასაც დიდი ხანია ვიძახით, შეიძლება ეხლა იუსტიციის სახლში და პოლიციაში ფულს არავინ არ გთხოვს, მაგრამ ქართული ოცნება ფინანსდება პირდაპირ და მათი ოჯახები ფინანსდება აი ამ დიდი სქემებით. ამას ეხლა ჩვენ ესე ხალხი პირდაპირ ამას ვერ ხედავს და გონია რომ ცხოვრობთ არა კორუფციულ სახელმწიფოში. ნამდვილში სისტემა არის ზე კორუფციული და აი ამ სქემებს ჩვენ დავშლით ოქტომბერში, როცა ლელო მოვა გახდება ხელისუფლების ნაწილი. ამას პირდებით ხალხს. ხო, ну, დაბერება კარგია. ვადგივა, მაინტერესებს თვითონ აი ეს დახმარების პროგრამა, რომელსაც დღეს ხელისუფლებას თავაზობს ბიზნესს პირველ რიგში, რამდენად ამოქაჩავს ეკონომიკას. ისევ და ისევ, როგორც ჩანს, ადმინისტრების უნარიც კი არ აქვს, იმიტომ რომ ამდენი ხანი გამოაცხადეს ეს პროგრამები და ფაქტიურად ადრესატამდე ეს თანხები არ მიდის, ხო? ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რამდენად უნაროა მთავრობა, მათ შორის ამ ეკონომიკური პროგრამების განხორციელების თვალსაზრისითაც კი.
კიდევ ერთხელ ჩვენს რამდენად მნიშვნელოვანია რომ ესეთი ქმედებებისგან მთავრობა გამოვიდეს. გადასახადებს რაც შეეხება 29% არის მთლიანში და პროდუქტის მთავრობის ზომა. ეს ძალიან ბევრია ჩვენნაირი ქვეყნისთვის. თუ გვინდა რომ მართლა განვითარების ამ ეტაპზე სწრაფი ეკონომიკური ზრდა გქონდეს, ამისთვის საჭიროა ჩვენ ეს ციფრი ჩამოვიყვანოთ სადღაც 20%-მდე. ასე რომ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ჩვენ ვართ განვითარების რაღაც ეტაპზე. ვერ შევადარებთ ჩვენ თავს განვითარებულ ქვეყნებს ჯერჯერობით, ჩვენ გვჭირდება გაცილებით უფრო დაბალი საგადასახადო ტვირთი, გაცილებით უფრო გამოყვანა იმ კორუმპირებული მთავრობის, რომელიც რაც უფრო მეტ გადასახადს ამოიღებს, მით უფრო დიდი იქნება, მით უფრო დიდი გავლენა ექნება და მით უფრო მეტი კორუფცია ექნება, ხო? სულ არ მიკვირს, რომ ეს სახელმწიფო კომპანიები ვერ იმართება და ინფორმაცია არ აქვს. ესეა მთავრობა ყველგან ესე მუშაობს. არის ცუდი აქციონერი, ცუდი მენეჯერი, ასე რომ ჯობია რომ ეკონომიკის თემებიდან მაქსიმალურად გამოვიყვანოთ მთავრობა და კონდეს ყველაფერი პრივატიზაციაზე გავიტანოთ, ხო? მაქსიმალურად ეკონომიკური ბუნებრივია, მთავრობას რა უნდა ეკონომიკურ თემაში ეხება. სოციალური თემები ბუნებრივია რომ მთავრობის გადასაწყვეტია, ბუნებრივია რომ თავდაცვის საკითხი სამართლიანობის საკითხი ეს ყოველთვის სამთავრობო ფუნქციები იქნება რეალისტურად, მაგრამ კითხვა უნდა დავსვათ ესე, რატო არ შეიძლება ეს ამოცანა შეასრულოს კერძო სექტორმა და როგორც კი ასხვი ამაზე იქნება რომ ის შეიძლება რომ შეასრულოს კერძო სექტორმა და შევასრულებიოთ სწორედ კერძო სექტორს რომელიც ამ რესურსებზე გაცილებით უკეთეს უკუგებას მოიტანს და ეკონომიკა გაცილებით სწრაფად. ასე და ბოლო კითხვა მინდა დაგისწროთ, ბატონო გიგა დღეს თქვენ გქონდათ რეგულარული პრესკონფერენცია რუსეთში პორტის აშენებასთან დაკავშირებით, ამაზე გითხარით 1-2 სიტყვით, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რადგან რუსეთმა აშენა ღრმაწლოვანი პორტი, ჩვენთან აზრი აღარ აქვს აშენებას. არა, ჩვენ ვიცოდით რომ ეს პორტი შენდებოდა და ამას ვაფრთხილებდით ამის თაობაზე, მთავრობას რომ მოგვესწრო და წელს უნდა შემოსულიყო ჩვენთან უკვე წლის ბოლოს პირველი გემი და აქეთკენ იყო მთელი სწრაფვა. ეხლა ფაქტია რომ რუსეთი თავის გეგმას მიყვება და ულოცავ მთავრობას რომ ისინიც ხარს უბამენ ამაში. ეს ნიშნავს იმას რომ ანაკლიას გამოუჩნდა ერთი დიდი მსხვილი კონკურენტი, აქ დერეფანზია საუბარი და კარგად გავაანალიზოთ ის რომ აქ მარტო პორტში არ არის საქმე, მერაბ ამ პორტთან ერთად, ამ ტამანის პორტთან ერთად რუსეთმა ასევე მთელი ეს დანარჩენი ინფრასტრუქტურა, მათ შორის აი შიდა სანაოსნო თუ ეს საგზაო და შემდეგ მიაბადა განავითარა. ანუ ჩვენ მარტო ანაკლიის აშენება კი არ გვჭირდება, იქამდე რკინიგზა უნდა მივიდეს, ავტობანი უნდა მიდიოდეს როგორც ეღანა უშოთ და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ჩვენ ვხედავთ რომ 8 წელი გადის და არაფერი ამ მიმართულებით არ წავიდა. ასევე მე როგორც ესე შევისწავლე, ამას წინ სტატია დავწერე და შევისწავლე ჩვენი მეზობლების სიტუაცია ამ კუთხით, ესე იგი თურქმენეთმაც, აზერბაიჯანმაც და ყაზახეთმა ორ ტერიტორიაზე ახალი პორტები აშენა ან გააფართოვა. ესე იგი ისინი ემზადებიან გაზრდილი ტვირთნაკადისთვის და იხედებიან წინ. ჩვენ რა გავაკეთეთ? აი ამ ბოლო 8 წლის განმავლობაში საზღვაო ინფრასტრუქტურა რამენაირად განვავითარეთ? არა. იმიტომ რომ ეს არ ყოფილა მთავრობის პრიორიტეტი. მთავრობას და ქართულ ოცნებას არ სჯერა ამ ქვეყნის მომავლის და მას ურჩევნია ვიყოთ ჩუმად, წყნარად ხმარა, მოვიყოთ და არავინ შევაწუხოთ. ეხლა თუ ასე გვინდა ცხოვრება, მაშინ კი ბატონო ვიყოთ სიღარიბეში, მაგრამ თუ გვინდა რომ განვითარდეთ, გჭირდება ამბიციური გეგმები და ამ ამბიციურ გეგმებს სჭირდება ეფექტიანი ხელისუფლება. კი ბატონო, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. გიგა ბედინეიშვილი, ფინანსისტი, გიგა მიქაუტაძე, ლელო საქართველოსთვის იყვნენ ჩვენი სტუმრები, კიდე ერთი ეკონომისტი, გიორგი ცუსკიძე სამწუხაროდ არ მოვიდა გადაცემაში. გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ბაჩანა შენგელია, რომელსაც ხელისუფლება პრობლემებს უქმნის იმის მაგივრად, რომ მისი დედის გარდაცვალების საქმე გამოიძიოს.